მოგესალმებით შემომეგობრებო, თქვენი მყოფებით ტაროს არხზე. ვისაც არ გამოგიწერიათ ტაროს არხი, გამოიწერეთ, რომ არ გამოგრჩეთ შემდეგში ასეთი ტაროს საჯარო გაშლები სხვადასხვა ვარიანტებად და აგრეთვე პირდაპირი ჩართვები. პირდაპირი ჩართვების დროს თქვენ საშუალება გექნებათ, რომ პირდაპირ ეთერში ტაროს დაუსვათ ნებისმიერი შეკითხვა და მიიღოთ ინფორმაცია მხოლოდ ერთი შეკითხვა. აქვე გთავაზობთ პერსონალურად ტაროს გაშლას ონლაინ რეჟიმში WhatsApp-ის ან Viber-ის აპლიკაციებით. შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. ვიმეორებ ნომერს 599577343. და აი ესე ონლაინში გაიშლება ტაროს კარტი და თქვენ დასვათ შეკითხვებს და მიიღებთ პასუხებს იმაზე, რაზედაც თქვენ არ გაქვთ პასუხი, მაგრამ ამ დროს ტარო მიცის. ხო, რაც შეიძლება ჩვენს დღევანდელ საჯარო გაშლას, იქნება ასეთი თემა: ვუყვარვარ, არ ვუყვარვარ, აი რაღაცა ესეთი. ვუყვარვარ, არ ვუყვარვარ. ტარო გაიშლება სამ ვარიანტად. და დავსვავ შეკითხვას, ხუთ შეკითხვას. ეს შეკითხვები იქნება პროსურად საუბრის თემა: მიმდინარე ურთიერთობა. რა არის ეს რა ურთიერთობა? მეორე: სიყვარულის სიძლიერე თქვენს ორ შორის. თქვენ ორ შორის თქვენი გრძნობები მის მიმართ და მისი გრძნობები თქვენს მიმართ. მესამე შეკითხვა: როგორ შეძლებთ მის შენარჩუნებას? რა არის ამისთვის საჭირო? როგორ უნდა მოიქცეთ? მეოთხე: რამდენად დაემორჩილება თქვენს ძალისხმევას? მეხუთე: როგორ ხედავს ტარო თქვენს ურთიერთობას მომავალში? როგორ ხედავს? ანუ თქვენი ურთიერთობის პერსპექტივა რამდენად არის? თქვენი ერთდაყოფნის პერსპექტივა. ერთგავურიო. ესე. მიმდინარე ურთიერთობა. აბა ვნახოთ მიმდინარე ურთიერთობა. რა არის რა ურთიერთობა? პირველი. ეს არის პირველი ვარიანტი. შეგახსენებთ გოგოებო და მამაკაცებოც, რომ ტარო მუშაობს არჩევითობის პრინციპით. რომელ ვარიანტსაც აირჩევთ, ის იქნება თქვენი. მაგრამ არის კიდევ მეორე ვარიანტიც, როცა რომელი ვარიანტიც რეზონირდება თქვენთან მიმართებაში, აი ის იქნება თქვენი. მე მაგათაც გირჩევთ, რომ აი ასეთნაირად ამოირჩიოთ ვარიანტი, რომელიც რეზონირდება თქვენთან მიმართებაში, გესმით, და არ აირჩიოთ. იმიტომ რომ არჩევის შემთხვევაში შეიძლება უარყოფითი ინფორმაცია შეგხვდეთ და რატო უნდა დაიპროგრამოთ მომავალი. ხო გესმით? ტაროს ახასიათებს ესეთი რაღაცა, რომ დააპროგრამოს ადამიანის ცხოვრება და ამიტომ მე მას გირჩევთ, რომ რომელი ვარიანტიც რეზონირდება. აი ესე რომ მიუდგეთ. ასე ჯობია. ნუ მაინც დაცულები იყოთ. ხო, მესამე: როგორ შეძლებთ მის შენარჩუნებას? აბა ვნახოთ, როგორ შეძლებთ მის შენარჩუნებას. მეოთხე: რამდენად დაემორჩილება თქვენს ძალისხმევას? მეხუთე: როგორ ხედავს ტარო თქვენს თქვენი ურთიერთობის პერსპექტივას, თქვენი ერთდაყოფნის პერსპექტივას? ესე. პირველი: მიმდინარე ურთიერთობა. აბა რა არის ეს რა ურთიერთობა? როგორ მიმდინარეობს ეს თქვენი ურთიერთობა? თქვენი ურთიერთობა ამ ეტაპზე მშვენივრად მიმდინარეობს. თქვენ ბედნიერად გრძნობთ თავს თქვენ ამ ურთიერთობაში. ბევრ როიტყვიან, აი ძალიან კარგად გრძნობთ თავს ამ პიროვნებასთან, მაგრამ არის რაღაცა პრობლემები, არის რაღაცა დაბრკოლებები. და ვნახოთ, აბა, სიყვარულის სიძლიერე, როგორია თქვენი გრძნობები მის მიმართ?
აქ ჩანს ძალიან ისეთი მაგარი ურთიერთობა, რომ იყვნენ ურთიერთ ენერგიების გაცვლა, გამოცვლა ორივეს მხრიდან. აბა ვნახოთ, აქ მე მაინტერესებს ერთი თქვენი გრძნობები მის მიმართ. თქვენი გრძნობები მის მიმართ, ნახოთ აბა. თქვენი გრძნობები მის მიმართ, თქვენ ხართ აი აღმაფრენას განიცდით აი ამ ურთიერთობიდან და მისი გრძნობები თქვენს მიმართ. მისი გრძნობები თქვენს მიმართ. მისი გრძნობები თქვენს მიმართ არის უფრო ხორციელ დონეზე. და მე მაგალითად თქვენს ადგილზე ვისურვებდი, რომ მამაკაც აი ასე არ უყარდეთ, უფრო სულიერების დონეზე უნდა იყოს გესმით? სექსი და სულიერება უნდა იყოს ერთად. მაგრამ ამ ურთიერთობაში ჩანს უფრო მისი აი ხორციელი დამოკიდებულება თქვენს მიმართ და ნაკლებად სულიერი. გესმით, რას ვამბობ? ხო, შემდეგ მესამე. როგორ შეძლებთ მის შენარჩუნებას? რა არის ამისთვის საჭირო? მის შენარჩუნებას. თქვენ დიდი ძალისხმე ვაგჭირდებათ, იცით, მის შესანარჩუნებლად, ის რომ თქვენთან იყოს. არ არის ასეთი მამაკაცის შენარჩუნება ადვილი. ხო, აი ასეთი რჩევა. რჩევა აქვს დაროს. ძალისხმევა. მეოთხე, რამდენად დაემორჩილება ის თქვენ ძალისხმევას? აბა ნახოთ. ძალიან რთული იქნება ამ პიროვნების შენარჩუნება, იცით? რამდენადაც მისი სულიერი განვითარება არის დაბალ დონეზე. როგორც გითხარით, ის უფრო მიწიერი, ხორციელი, რაღაცა ჟინზე აყოლილი ადამიანი, ხორციელ, აი სექსუალურ სიამოვნებაზე დამოკიდებული ადამიანი არის. ხო, და ამის დამორჩილება ცოტა არ იყოს ძნელია, მაგრამ თქვენ, მე მგონი, შეძლებთ ამას. აბა მოდით ვნახოთ, რამდენად გაქვთ პერსპექტივა. რამდენად გაქვთ პერსპექტივა, ვნახოთ აბა, რომ მიიყვანოთ თქვენი ჩანაფიქრი. აბა ვნახოთ. თქვენ დიდი დიპლომატია გმართებს, გაქვთ თქვენ ამისთვის, ესე იგი, აი სიბრძნე გაქვთ. თქვენ ძალიან კარგად იცნობთ ამ ადამიანს, მის ფსიქოემოციურ მდგომარეობას, ემოციებს, ხასიათს იცნობთ ძალიან კარგად და გაქვთ ეს სიბრძნე. და არის პერსპექტივა, რომ თქვენ შეძლოთ მისი შენარჩუნება. მეხუთე, როგორ ხედავს ტარო თქვენი ურთიერთობის პერსპექტივას? ხო, გეუნებით, აი არ ვიცი თქვენთვის თუ რამდენად ღირს ამ პიროვნების შენარჩუნება. ეს ადამიანი არ არის, იცით, აი ძალიან, რო თქვენ თავისუფლებას მოწყურებული, თავისუფლება უყვარს ამ ადამიანს, თავისუფლება. ის ვერ იტანს, როცა ქალი რაღაცას კარნახობს, როცა ადამიანი რაღაცა ჩარჩოებში აქცევს, როცა რაღაცას ურჩევენ, იმიტომ რომ ეს არის თავისუფლების მოყვარული ადამიანი. ხო, გესმით? და ძნელია რა, აი ტარო პერსპექტივაში ხედავს ამ ადამიანის აწყვეტას და ნაკლებად მორჩილებას. ესმით, თუმცა თქვენი ძალისხმევა არის დიდი, რომ ის შეინარჩუნოთ, მაგრამ აი რა ვიცი, ტარო ესეთ მომავალს ხედავს თქვენს ურთიერთობის პერსპექტივას, ასე ვთქვათ. ეს იყო პირველი ვარიანტი. ერთმა ხელი მოგიმართოთ, ჩემო კარგო. ვნახოთ აბა მეორე ვარიანტი რას გვთავაზობს. და ვსაუბრობ ასეთ თემაზე: ვუყვარვარ, არ ვუყვარვარ. ეს არის საჯარო გაშლა. პირველი ვარიანტი გავშალეთ, ახლა უნდა გავშალოთ მეორე ვარიანტი. იშლება ოშო ძენ ტარო. გამოიწერეთ ტაროს არხი, რომ სხვა დროს არ გამოგვრჩეთ ესეთი ტაროს საჯარო გაშლები ან პირდაპირი ჩართვები. პირდაპირი ჩართვების დროს თქვენ გეძლევათ საშუალება, რომ თითო, მხოლოდ თითო-თითო შეკითხვა დასვათ ტაროსთან და მიიღოთ ინფორმაცია.
აგრეთვე აქვე შეგახსენებთ, რომ შეგიძლიათ პერსონალური გაშლაც ჩემთან, სადაც ვიქნებით მარტო მე და თქვენ ონლაინში, WhatsApp-ის ან Viber-ის აპლიკაციებით, შეიძლება Messenger-შიც. თქვენ მოგეცემათ საშუალება აი ასეთ რეჟიმში დაუსვათ ტაროს ნებისმიერი შეკითხვა, რამდენიც გნებავთ და მიიღოთ ინფორმაცია ტაროდან. ასეთი მომსახურება არის ფასიანი. შეგახსენებთ კიდევ დამატებითი ინფორმაციის მისაღებად ჩემს ტელეფონის ნომერს შეგახსენებთ 599577343. იშლება ტარო მეორე ვარიანტისთვის. უყვარხართ, არ უყვარხართ, აი ესეთ თემაზე. აბა ვნახოთ. თქვენი მიმდინარე ურთიერთობა. რა არის ეს რა ურთიერთობა? დავნახოთ. პირველი. მეორე. სიყვარულის სიძლიერე. თქვენ ორს შორის. მესამე. როგორ შეძლებთ მის შენარჩუნებას? რა არის ამისთვის საჭირო? მეოთხე. რამდენად დაემორჩილება ის თქვენს ძალისხმევას? მეხუთე. როგორ ხედავს ტარო თქვენი ურთიერთობის პერსპექტივას? ანუ მომავალში რამდენად განვითარებადია თქვენი ურთიერთობა? მიმდინარე ურთიერთობა, აბა ვნახოთ როგორია, ნახოთ. მიმდინარე ურთიერთობა, თქვენ ძალიან კარგად გრძნობთ ერთმანეთთან თავს, როიტყვენ აი ერთიან სულიერად და ხორციელად ერთად გრძნობთ თავს, რაღაც ერთ ჰარმონიაში, ეს ძალიან კარგია. მე პირადად მივესალმები ასეთ ურთიერთობას. მეორე. სიყვარული სიძლიერე თქვენ ორს შორის. თქვენ ორს შორის. თქვენ ორს შორის არის, ეცით რა, ძალიან ძლიერი სიყვარულია, ჩემო კარგო. შეიძლება ითქვას, აი კარმულად ხართ ერთმანეთისთვის შეკავშირებული, კარმულად ენერგეტიკულ დონეზე. ენერგიები, აი თქვენი, აი თითქოს სამყაროში ხართ ორივე ერთმანეთისთვის შექმნილი. აბა მაინტერესებს მე ახლა აქ თქვენი გრძნობები მის მიმართ. თქვენ უიმისოთ, ვერ გაძლებთ აი ახლა ამ ეტაპზე ესე ჩანს. მისი გრძნობები თქვენს მიმართ. იცით როგორ გრძნობს თქვენთან, როგორც აი თევზი წყალში, როგორც ჩიტი ცაში, აი ასე გრძნობს თქვენთან თავს. ძალიან კარგად. მესამე, როგორ შეძლებთ მის შენარჩუნებას, რა არის ამისთვის საჭირო? თქვენ მისი შენარჩუნება არ გჭირდებათ, ისედაც თქვენთან არის. გესმით? ისედაც თქვენთან არის. იმდენად ჰარმონიაში ხართ თქვენ. აი ნახეთ, დამყოლი, მორჩილი. შემდეგ მესამე იყო, მეოთხე, რამდენად დაემორჩილება თქვენს ძალისხმევას? აბსოლუტურად დამორჩილებულია. აბსოლუტურად, ეს მეორე ვარიანტი. აბსოლუტურად. შეიძლება ითქვას, აი თქვენს გარდა სხვა არავინ არ არსებობს მისთვის. მეხუთე. როგორ ხედავს ტარო თქვენი ურთიერთობის პერსპექტივას? სასწაულია, ნახეთ, შეხედეთ, აი თქვენი პერსპექტივა ასეთია, ჩემო კარგო. აი ასეთია. თქვენ ხართ სულიერების დონეზე, ერთნაირად განვითარებული, ფიზიკურად, სულიერად, ერთ ჰარმონიაში ხართ. გესმით? ერთ ჰარმონიაში. აი თქვენი ურთიერთობის პერსპექტივაც ასეთია. ხო, ეს იყო მეორე ვარიანტი. ძალიან კარგი, ძალიან მშვენიერი. ისურვებ ბედნიერებას, წყვილ ცხოვრებას. და მესამე ვარიანტი. მესამე ვარიანტიც ვნახოთ. თქვენი მიმდინარე ურთიერთობა. მეორე, სიყვარულის სიძლიერე.
თქვენ ორს შორის. მესამე, როგორ შეძლებთ მის შენარჩუნებას? მეოთხე, რამდენად დაემორჩილება თქვენ ძალისხმევას შენარჩუნებასთან დაკავშირებით? ვამბობ. და მეხუთე, როგორ ხედავთ ავტორი თქვენი ურთიერთობის პერსპექტივას? პირველი, მიმდინარე ურთიერთობა. აბა ნახოთ, მიმდინარე ურთიერთობა. თქვენ აქ რაღაც უფრო ცალმხრივი სიყვარული ჩანს აი ამ შემთხვევაში, ამ ვარიანტში. მეორე, სიყვარული სიძლიერე თქვენ ორს შორის. სიყვარული სიძლიერე იმ ადამიანს, აი ძალიან გულგრილია ამ ურთიერთობის მიმართიცით, გართობა შეიძლება სხვა ქალიც წავს, მისი გონება სხვაგან არის, თავისუფლების მოყვარულია, შეიძლება ითქვას უზნეო ცხოვრების მოყვარულიც რაღაც გარკვეულ წილად. აბა ვნახოთ თქვენი გრძნობები მის მიმართ როგორია. თქვენი გრძნობები მის მიმართ არის ძალიან ძლიერი. ძალიან ძლიერია თქვენი გრძნობები მის მიმართ. აბა მისი გრძნობები თქვენს მიმართ. მისი გრძნობები თქვენს მიმართ. ამჯერად თავს გრძნობს ძალიან თავისუფლად, აი ამ გრძნობებისგან და როცა იყო თქვენთან ხო, ძალიან შებოჭილად გრძნობდა თავს და ეხლა იმდენად ბედნიერად გრძნობს თავს, რომ აი თითქოს განთავისუფლდა. ამ ეტაპზე ესეთი განწყობა აქვს მას ამ გრძნობის მიმართ. აბა ვნახოთ, ეხლა ეს რა არის? მესამე, როგორ შეძლებთ მის შენარჩუნებას, ან მის დაბრუნებას? რა არის ამისთვის საჭირო? აბა ვნახოთ. თითქოს რაღაცა დასასრულისკენ მიდის, შემოკარგო ეს ურთიერთობა. და რამდენად დაემორჩილება თქვენს ძალისხმევას? აბა ვნახოთ. Ну, არის რაღაცა ვარიანტი, რომ რაღაცა აი კომპრომისზე წავიდეს. არის რაღაცა შანს, პერსპექტივა არის ასეთი. და ვნახოთ, აბა როგორ ხედავთ არო თქვენი ურთიერთობის პერსპექტივას მომავალში? აბა ვნახოთ. აი აქ ჩანს თვალთმაქცი ადამიანი, რომელსაც არ შეიძლება ენდოს ადამიანი, ქალბატონი და გირჩევთ შემოკარგო, რომ მისი ნამდვილი სახე აი ნახეთ, აი ეს არის. აი ეს არის მისი ნამდვილი სახე. ეს კი არა, როგორც გაჩვენებდათ თავს, არამედ აი ეს. ანუ თუ მამაკაცი უყურებს ამას, მაშინ ეს. ხო გესმით? ანუ ფარისევლობა, ორმაგი სახე, ნიღაბი, როგორც გაჩვენებს თავს, რომ სინამდვილეში არის ის სხვა. ხო ხვდებით? აი ესეთი იყო მესამე ვარიანტი. და საერთოდ როგორც მჩვევია ახლა მე, როცა აი ესეთ არასასურველ ინფორმაციას რომ შევხვდები ხოლმე, მინდა რომ კიდევ დავამატო ერთი ვარიანტი და ვნახოთ, აბა მეოთხე ვარიანტი რა ინფორმაციას მოგვაწვდის. მინდა მე პოზიტიური ინფორმაცია. კარგ, ჰარმონიულ ურთიერთობაზე, რატომაც არა. და ასე დავასრულოთ. ესე იგი, ჩვენ ვსაუბრობთ, ეს არის საჯარო გაშლა, ტარო საჯარო გაშლა, ვუყვარვარ, არ ვუყვარვარ. აი რაღაცა ესე გახსოვთ ბავშვობაში, რომ ვიცოდით ხოლმე თამაში ხისტოც თუ მცენარეს რომ მოგვიჯავდეს ხოლმე და ფოთლებს ვაცლიდით, ვუყვარვარ, არ ვუყვარვარ, ვუყვარვარ. ანუ ყვავილის რაღაცა ეს გვირგვინს ვუყვარვარ და ფურცლებს ვაგლიჯავდით და ვამბობდით ვუყვარვარ, არ ვუყვარვარ. აი რაღაცა ასეთი ის მომაფიქრდა, ესეთი სათაური და ну ამაზე გავშალოთ ახლა. ეს არის მეოთხე ვარიანტი. მიმდინარე ურთიერთობა პირველი. მეორე. სიყვარული სიძლიერე თქვენ ორს შორის. მესამე. როგორ შეძლებთ მის შენარჩუნებას? მესამე. მეოთხე. რამდენად დაემორჩილება თქვენს ძალისხმევას? მეხუთე. როგორ ხედავს ტარო თქვენი ურთიერთობის პერსპექტივას? აი ვნახოთ ახლა ეს მეოთხე ვარიანტი. მიმდინარე ურთიერთობა.
მიმდინარე ურთიერთობა, ეს ურთიერთობა რაღაც ურთიერთკომპრომისია, რაღაც თითქოს ბევრ ამეს პატიობთ ერთმანეთს, თან მოგდით რაღაცა კამათი, მაგრამ გაერთიანებთ რაღაცა გრძნობა. გავთ, აი ამისი სურვილი გავთ გისმით, რომ იყოთ ერთად. აი ეს არის მთავარი. თორემ ყველა ურთიერთობაში მოდის კამათი და ურთიერთ რაღაცა ისეთ გაუგებრობა ყველა ურთიერთობაში. ამის გარეშე არსებობს საერთოდ ურთიერთობა? არ არსებობს. ყოველთვის ხომ არ არის ესე შეხმადგმელებული ცხოვრება? არ არის, არ არსებობს ესე. პირველი ეს იყო. მეორე, სიყვარული სიძლიერეა. ვნახოთ თქვენ ორ შორის. სიყვარული სიძლიერე ჩანს, ძლიერი გრძნობა. აბა ვნახოთ, რომელს უფრო გიყვართ ერთმანეთი. აბა ვნახოთ თქვენი გრძნობები მის მიმართ. თქვენი გრძნობები მის მიმართ, კი ბატონო გამოჩნდა თქვენი გრძნობები მის მიმართ. აბა მისი გრძნობები თქვენს მიმართ. მისი გრძნობები თქვენს მიმართ. ისეთ ესეც ამასაც უყვარხართ, მაგრამ რა არის იცი, ამ პიროვნებას უფრო ფსიქოემოციური პრობლემები აქვს. თითქოს რაღაცა წარსულიდან ვერ გამოდის, რაღაცა პრობლემა აქვს. აი ემოციურობა, წარსულთან ჩაფხა უჭება, წარსულის ფიქრებთან ჩაფხა, რაღაცა ცოტა დეპრესია აქვს თითქოს. გესმით? თქვენი გრძნობები, რა თქმა გამოხატულია პირდაპირ და ამას ყველაც ამჩნევს და თვითონ ეს პიროვნებაც ამჩნევს. მაგრამ ამ პიროვნებას კიდევ გეუბნებით აქვს რაღაცა ფსიქოემოციური პრობლემები. ხო, მესამე ეს არის, როგორ შეძლებთ მის შენარჩუნებას? რა არის ამისთვის საჭირო? როგორ შეძლებთ? იცით, ამისთვის ძალისხმევა თქვენ არ გჭირდებათ. ისედაც ერთად ხართ და ისედაც მოდის სამყაროდან იმდენი ენერგია და იმდენი მადლი, რომ თქვენ არ გაგიჭირდებათ ამ ადამიანთან ურთიერთობა. ძალიან კაი ხასიათები გაქვთ, კონფლიქტი არ მოგდით და თუ მოგდით და უშოთ კონფლიქტი, ასატანია ორივესთვის. მეოთხე, რამდენად დაემორჩილება თქვენ ძალისხმევას? აბსოლუტურად ემორჩილება, ჩემოკარგო. ღვთის მადლი გამოდის პირდაპირ თქვენზე. აბსოლუტურად. და მეხუთე, როგორ ხედავთ არო თქვენი ურთიერთობის პერსპექტივას? პერსპექტივას. აი ცოტა პერსპექტივა ვნახოთ. აი რაღაცა იცვლება თქვენს ურთიერთობაში. რაღაცა ხდება. აბა ვნახოთ რა. რაიმალება აქვს სათქმელი ამ კარტს. აი რაღაცა გამოჩნდა ახლა აქ, რომ თქვენ შორის რომელიღაც არის მაინც სუსტი ენერგიის მატარებელი და დროთა განმავლობაში იცით ეს უფრო და უფრო იკვეთება. არა, მე არ ვამბობ, რომ თქვენი ურთიერთობა დაირღვევა. უბრალოდ აი ესეთი შესამჩნევი იქნება, რომელიღაცა თქვენ, მე მგონი უფრო სავარაუდოდ თქვენ უფრო ძლიერი ხართ ამ ურთიერთობაში. ფიზიკურად ვამბობ, გამძლეობით ვამბობ, გესმით? გამძლეობით. და უფრო თავის გატანაც თქვენ უფრო შეგიძლიათ ვიდრე მას. კიდევ ვიძახი, აი აქ მისი ფსიქოემოციური მდგომარეობა არ მომეწონა და სწორედ აი ეს ასუსტებს მის ენერგიას, გესმით? ეს ასუსტებს მის ნებას, თავის გატანის უნარს, ცხოვრების უნარს, გესმით? აი ესეთი. ხო, აი ეს იყო მეოთხე ვარიანტი. ნუ პრინციპში ამ ურთიერთობაში იყო რაღაცა სისუსტეები, მაგრამ ნუ ასატანია. ხომ არ დავამატოთ კიდევ მეხუთე ვარიანტიც? დავამატებ მეხუთე ვარიანტსაც. ხო, მიმდინარეობს ტაროს საჯარო გაშლა და საუბრობთ ასეთ თემაზე: უყვარვარ, არ უყვარვარ. პირველი შეკითხვა. პირველი, თქვენი მიმდინარე ურთიერთობა როგორია და რა ურთიერთობაა ეს? მეორე, სიყვარული სიძლიერე თქვენ ორ შორის. მესამე, როგორ შეძლებთ მის შენარჩუნებას? მეოთხე, რამდენად დაემორჩილება თქვენს ძალისხმევას? მეხუთე,
როგორ ხედავს ტარო თქვენს თქვენი ურთიერთობის პერსპექტივას? აბა ვნახოთ ახლა. მიმდინარე ურთიერთობა, ეს არის მეხუთე ვარიანტი. მეხუთე ვარიანტი. მიმდინარე ურთიერთობა თქვენთვის არც ისე ადვილი არ არის, არც ისე მსუბუქი არ არის. რაღაცა გიძნელდებათ ამ ურთიერთობაში. რაღაც სიძნელეებია უფრო სწორად. აბა ვნახოთ რაშია საქმე. სიყვარული სიძლიერე თქვენ ორ შორის. აბა ვნახოთ სიყვარული სიძლიერე. ხო, აი რაღაცა ჩაგედილობა უკვე გამოიკვეთა რაღაცები თქვენი გრძნობები მის მიმართ. აბა ვნახოთ თქვენი გრძნობები. თქვენი გრძნობები და მისი გრძნობების ნახოთ ბარემ და გეტყვით ახლავე. ხო, თქვენი გრძნობები არის იცით როგორი? აი ძალიან გიყვართ, შეიძლება ითქვას მასთან ერთად რომ ხართ, აი ეს არის ტოლფასი ბედნიერების აღმაფრენის. თქვენ მაშინ გავიწყდებათ ყველაფერი. რაც შეეხება მისი გრძნობები, აი როგორია მისი გრძნობები თქვენს მიმართ? ორსახოვანი, მე მგონი ხედავთ როგორი გამოსახულებაც არის აქ. ის იყენებს თქვენთან მიმართებაში გარკვეულ დიპლომატიას. მას საკმაოდ დიპლომატიო ისა აქვს, აქვია ეშმაკი და საკმაოდ ჯგვიანი იცის ვისთანაც აქვს საქმე და ვისთან დაიჭირა საქმე, ასე ვთქვათ. და ის იყენებს ნიღაბს თქვენთან, რომ გაჩვენებთ თავს, რომ აი ესეთი კარგია, მაგრამ სინამდვილეში აი თქვენთვის მომინდვია ახლა ეს ინფორმაცია. აი ესეთი პიროვნება. მოდით ახლა ნახოთ მესამე, როგორ შეძლებთ მის შენარჩუნებას? რა არის ამისთვის საჭირო? როგორ შეძლებთ? ჯერეთი თუ გიღირთ ამ ასეთი პიროვნების დამორჩილება და შენარჩუნება საერთოდ. თქვენ შეძლებთ ამის ასეთი პიროვნების შენარჩუნებას, რით იცით? თქვენი დიდი მოთმინებით. შეიძლება ითქვას აი ლოცვებით, მედიტაციებით, რაღაც აი ესეც დაიხმარეთ, გესმით? დაიხმარეთ, რომ სამყაროდან წამოვიდეს რაღაც უფრო მეტი დახმარება, რა ვიცი, მე პირადად რა ვიცი, თქვენი ნება, მაგრამ თქვენ ალბათ გინდათ ეს პიროვნება თქვენთან იყოს. და რამდენად დაემორჩილება, და მოდით ნახოთ ეს პიროვნება თქვენს ძალისხმევას. მე ეჭვება, რომ დაემორჩილოს ეს ადამიანი. რაღაც მასში ძალიან არის მოჭარბებულად, არის და ეს უარყოფითი ენერგიები, ცეცხლოვანი ენერგიები და მიზანსწრაფვა რაღაცა უკუღმართობისკენ. და მოდით ნახოთ მეხუთე, როგორ ხედავს ტარო თქვენი ურთიერთობის პერსპექტივას? თქვენი ურთიერთობის პერსპექტივა არც ისეთი სასურველი არ არის, ჩემო კარგო. მხოლოდ გირჩევდით აი ამ მეხუთე ვარიანტიდან გამომდინარე, რომ რაც უფრო დროულად მოიშორებთ ამ ადამიანს და დროულად დააღწევთ თავს, ისევ თქვენთვის იქნება უკეთესი. აი ესეთი იყო ეს მეხუთე ვარიანტი. ისე გამოვიდა, რომ მაინც არ არის ისეთი სასურველი ინფორმაცია, როგორც მე მინდოდა, მაგრამ რას ვიზავთ? ესეთი ინფორმაცია მივიღეთ ამ მეხუთე ვარიანტიდან. რომელი ვარიანტის ინფორმაციაც რეზონირდება თქვენთან მიმართებაში, ხა ის ვარიანტი იქნება თქვენი, ჩემო კარგებო. მინდა გისურვოთ ყველას ბედნიერი ურთიერთობა, გარისევლობის, ორმაგი ნიღბებისა და ეშმაკობების გარეშე და აგრეთვე ცალმხრივი სიყვარულიც გაშოროთ ღმერთმა. იყოს ორმხრივი სიყვარული, ჰარმონიული ურთიერთობა და დიდხანს რომ იყვნენ აი ეს ურთიერთობა რო ქონდეთ და დაგვირგვინდეს დაუჯახებით. აი ამას გისურვებთ. ხო, დღევანდელი საჭარო გაშლა, ტარო საჭარო გაშლა, აი ასეთნაირად მიუახლოთ და დასასრულს. შეგახსენებთ, რომ გამოიწეროთ ტაროს არხი, რომ არ გამოგრჩეთ შემდეგში აი ესეთი საჭარო გაშლები სხვადასხვა ვარიანტებად
და აგრეთვე პირდაპირ ჩართვები, სადაც თქვენ გექნებათ საშუალება, რომ პირდაპირ ეთერში დასვათ შეკითხვა, მხოლოდ ერთი შეკითხვა, იმიტომ რომ თქვენ იქნებით ბევრნი და მე ვიქნები მხოლოდ ერთი. ამიტომ ვცეთ პატივი სხვებსაც და დავსვათ მხოლოდ ერთი შეკითხვა. და აგრეთვე გთავაზობთ პერსონალურად ტაროს გაშლას, რომელიც მოხდება ონლაინ რეჟიმში, მხოლოდ მარტო მე და თქვენ ვიქნებით WhatsApp-ის ან Viber-ის აპლიკაციებით. აი, პერსონალური გაშლების დროს თქვენ უკვე მოგეცემათ საშუალება, რომ რამდენი შეკითხვაც გინდათ, იმდენი შეკითხვა დაუსვათ ტაროს და მიიღოთ ინფორმაცია ნებისმიერ შეკითხვაზე. აი, ასეთნაირად მინდა დაგემშვიდობოთ. მომავალ შეხვედრამდე ღვთის ფარველობა გქონოდეთ.